იმ დღეს დაიბადა შენი მხსნელი, მოევლინა ის ბეთლემში, სიტყვა იქცა ხორცშესხმულად, სიტყვა იქცა ჩემთვის მხსნელად, შენი ცოდვა გაანულა და მიგიღო მან თავის ძედ. მსხვერპლი გახდა ის შენს გამო და გიმტკიცა მოქმედებით, მოევლინა მხოლოდ შენთვის, მოევლინა რომ გაჩვენოს სიყვარულის მოქმედება, მოევლინა ის წარსულში, აწმყოში და მომავალში, მისი სულით რომ გეცხოვრათ, სიყვარულით დაითმინა ყველა ტანჯვა და აფურთხება, სიყვარულით შენ გხედავდა იმ წუთიდან შენ წამამდე, შენ გხედავდა მიტოვებულს, მიგდებულს და გადაგდებულს, ხმა ესმოდა შენი ცრემლის სინანულის, შენმა ცრემლმაც ძალა მისცა, გოლგოთი რომ დაეთმინა, თავრდებოდა მოთმინებაც, შოლტები რომ ხშირდებოდა, სუსტდებოდა გამძლეობაც, როცა ფურთხიც მიაფურთხეს, გრძელდებოდა გოლგოთის გზაც, მძიმე ჯვრით და ტკივილებით, მიდიოდა თხემის გზაზე, სასიკვდილოდ, შენ სიცოცხლის ფასად. შენი ცრემლი მას ეძახდა, შენი სული მას წვდებოდა და გხედავდა ის ამ დროში. ის გხედავდა მის ჯვარცმამდე, რომ ვერასდროს ვერ იხსნიდი შენ სიცოცხლის მის გარეშე. მოევლინა ის შენს მხსნელად, მოევლინა შენს მიზეზად, მოევლინა ის სამსხვერპლოდ, მისი სული რომ მიიღო სახსნელად და დიდ საჩუქრად. სიტყვა გახდა თვითონ ღმერთი, სიტყვა იქცა შენ სახსნელად, უანგაროდ სული მოგცა, რომ უყვარხარ მას საოცრად. უპირობოდ მას უყვარხარ, უპირობოდ სისხლი ღვარა, უმიზეზოდ ჯვარს გააკვრეს. ყველა შოლტიც დაითმინა, ყველა შოლტით შენ გხედავდა და უძლებდა მოთმინებით. აჩერებდა შენი სული, აფერხებდა სიყვარული, რომ ეჩვენა მისი ძალა, მრისხანება და ღმერთობა. მოთმინება შენი ყავი, წლების უკან, პარასკევ დღეს, დღის მე-6 საათზე. განაჩენი პილატემ რომ ხალხის წინ რომ განაცხადა, ჯვარცმა მოხდეს, აღესრულოს. იმ დღეს მოხდა ის რაც მოხდა, იმ დღეს მოხდა შენი სულის გადარჩენა, თავგანწირვით სული მოგცა, სიყვარულით რომ გეცოცხლა მასთან ერთად, სამუდამო მშვიდობაში.